ვა, ბაშკა გაიჩითა შე ჩემ. ვა, მაგარია. რა არის მაგარი, ხო არ გამოყლევდი შენ მე. გადავედი, მეთქი ესე და ესე, ესე და ესე ძმაო, თუ საერთოს აგროვებ და თუ ფულს ჩალიჩობთ, მაგას ვაგროვებთ და ორი წელია მანდ ვზივარ და მაგას ვჩალიჩობ და მაგას ვაგროვებთ, მეთქი და მაშინ ერთად შევაგროვოთ თუ მაგისთვის ჭირდება და რა საერთო ძმაო, რის საერთო სულ ყლეზე კიდია ჩემი საერთო და რა საერთოზე მებაზრებიო ბიჭო, ვაფშეო, მეთქი რა საერთოზე გებაზრები, აქედან გებაზრები. ხო ხვდები საიდანაც გებაზრები მეთქი. სამნი იყვნენ მოკლედ და ვაფშე სულ ყლეზე გვკიდია შენი საერთო და ჯიბეში მედო ხელი და უცებ გამოვიღე და გავაქანი და ვტენე დანა ეგრე. სადაც ბიჭო აქ რა ქვემოთ რა მუცლის გულის ქვემოთ მაინც რო კაი ადგილია. ბიჭო ესენი სულ გამოყალებდნენ რა რაგბის თამაში ამიტეხეს სროქზე ჩემზე რა. ისე მაგრა გაასწორა არა ბუნტი რო არ გავმასე. ბიჭო ისე რამე ქსივან, როდისო, რო თქვიათ? რა გჭირს შენ რა გემართა? აი რა ნიკუშ რა ახლა ბოზია და ბოზურად დავუმთავრდა რა. იზი ამბობ ბიჭო. აი რა ვიზე ვამბობ ბიჭებო სონი მაგის გულისთვის წაგვართეს. მერე რა ბიჭო ბავშვმა თავი მოიკლა რა სხვას. აი მე მგონი ვაფშე არ უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ მაგ თემაზე რა. იცი რა მაინტერესებს, შენ რა იცი ზუკა რაზე დაიჭირეს? ყაჩაღობაზე რაზე დაიჭირეს? და ძმობას გაფიძებ მეტი შენ ვაფშე არც არაფერი გაგირკვევია. ბიჭო რას მივლი რამის თქმა თუ გინდა თქვი. მე რაც გივლი ძმაო ყაჩაღობაზე კი არა, გაუპატიურებაზე დაიჭირეს ბიჭო. რა გაუპატიურებაზე? ხო, შენი სკოლელი ნათია გააუპატიურა. ვინ ნათია? შენი ნათია. როლიძე დირექტორთან.